ძალიან კარგი ინფორმაციით ვარ თქვენთან მოსული, ჩემო ძვირფასებო, ტადამ და დადგა დრო შეღავათიან ფასებში თქვენი კონსულტაციისა ტაროში, რადგანაც ეს დღე ორი დღე მინდა მივუძღვნა ისეთ არაჩვეულებრივ დღესასწაულს, როგორიც არის აქშია ტრიტია, ეს არის ჰინდუისტურ სწავლებაში და ტრადიციებში ძალიან მაგარი დღე, იღბლიანობის პიკი. თავის დროზე ითვლებოდა, რომ ამ დღეს და ამ პერიოდში ჩაისახა სამყარო და სამყაროს დაბადების დღესაც ეძახიან. ამ წელს 19 აპრილს უწევს, ჩემო კარგო ადამიანებო, და ამ დღეს ყველაზე მაგარია აი ესეთი რაღაცები ჩავიფიქრო, რასაც დღეს დაიწყებ, ის მრავლდება და არასოდეს არ მთავრდება. ანუ თვითონ აქშია სიტყვა ნიშნავს უსასრულობას, დაუთვლელობას. ძალიან მაგარია, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა სიამოვნებით შემოგთავაზოთ ესეთი აქცია, ვინც დღეს კარგად დაიმახსოვრეთ და გადაეცით სხვებსაც. დღეს გახლავთ 18 აპრილი და ხვალ 19 აპრილს ჩაეწერება ჩემთან და იქნება, ასე ვთქვათ, მოსურნა კონსულტაციისა მხოლოდ და მხოლოდ ფინანსურ საკითხებში. რა შედის ეხლა ეს? როგორ პრობლემებში ვართ, რომ ფული არა გვაქვს, ან თუ გვაქვს რაციონალურად ვერ ვხარჯავთ, რა მიმართულება უნდა მივცეთ ფულის შოვნასაც და მის ხარჯვასაც და რა გვიშლის ხელს და 1000 ვერსიები. მოკლედ, ამასთან დაკავშირებით გვექნება, ასე ვთქვათ, გაშლა მხოლოდ და მხოლოდ ფინანსური, გასწავლით რაღაც კარგ, მოდი ასე ვთქვათ, ტრადიციულ მეთოდებს ფულის მოზიდვისას და ცოტა პატარა მედიტაციასაც ჩაგიტარებთ. ყველაფერი ეს 35 ლარად. აი დარწმუნებული ხართ ეხლა, რომ ეს არის სუპერ ფასდაკლება და ეს სეილი ხელიდან არ უნდა გაუშვათ. გადაეცით სხვებსაც. აი ამ წუთიდან როცა ნახავთ 35 ლარად ფინანსური ტარო გაშლა და პლუს ამას რიტუალებს გასწავლით და შემიძლია მედიტაციური პატარა სეანსიც ჩაგიტაროთ იმ დროში, რა დროსაც თქვენთან გვექნება კონსულტაცია და პირდაპირ ეს ხდება, ჩემო ტყუილო ადამიანებო, იქ, სადაც ვიკონტაქტებთ. და ეს არის ინტერნეტ სივრცე. მომწერეთ 591 29 29 75 WhatsApp-ზე იქნება თუ Viber-ზე იქნება თუ Telegram-ზე იქნება, ასევე TikTok-ზე ნაკლებადაა ვარ, რა ვიცი, მომწერეთ რა WhatsApp-ზე ხო შეიძლება. მესენჯერში ქურუმი ქალის ტარო მოხვდებით აუცილებლად Facebook-ზე და რა ვიცი კიდე სად. მეტი არაფერი. გვეყოფა მე მგონი და კარგადაც მომაგეთ. მოკლედ დავიწყე ამაზე მუშაობა, ძალიან საინტერესო და ძალიან საჭირო არის. აი ვნახოთ ეს დღესასწაული, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ყურადსაღებია თქვენთვის, იმიტომ მთელი ცხოვრება, მთელი ასე ვთქვათ, მსოფლიო თუ იღებს ყურადს ჩვენ რატო? აქშია ტრიტია, აბა თქვენ იცით ჰინდუისტური ინდუსტრიის ერთ-ერთი ყველაზე ფულის მომზიდი და ჩვენს წიაღში და ჩვენს ინდუსტრიაში და ჩვენს ფინანსურ სივრცეში და ოაზისში გამდიდრების, გაყვავების, გადაფუჭქმნის, გამწვანების დღეა. ვაიმე ბევრს ვლაპარაკობ, უკვე ხალხი მყავს და თქვენ უნდა ჩავთვალოთ ეხლა საჭიროდ აი ეს აქციის შესახებ თქვენს სადაქალო სამეგობრო სანათესაოსაც უთხრათ. აბა ვნახოთ. განსაკუთრებული დღეა. დღეს ჩავეწერებით და ხვალ და რაღაც ხაიდუმლოებს კიდე გასწავლით. კიდე ისეთ რაღაცებს გასწავლით. ჰა-ჰა-ჰა. აბა გელოდებით.